Anders Breivik, Psikura, Jamtelat, Snes, Breivik, Spatim, Rubasha, Levain, Drum, the Gahangs, Livdes, Vidre, Sasamar, Tlor, Chatris, Romis, Sazuga, Dubis, Tisab, Hesar, Zarmotkes. Ერთიქტიერ ცულოვნად მივიღეთ 1979 წელს დაბადებულ ანდერს ბეჰრინგ ბრეივიკს მიესაჯოს 21 წლით თავისუფლების აღკვეთა. განაჩენს ანდერს ბრეივიკი ირონიული ღიმილით შეხვდა. 77 ადამიანის მკვლელი ბრეივიკი მოსამართლის გადაწყვეტილებით კმაყოფილი ჩანდა. პროკურატურის მოთხოვნა ბრეივიკი შეურაცხათად გამოცხადების შესახებ სასამართლომ არ დააკმაყოფილა. ბრეივიკი აცხადებდა, რომ იძულებით ფსიქიატრიულ მკურნალობას სიკვდილი ერჩია. დღევანდელ პროცესზე უსაფრთხოების საგანგებო ზომები იყო მიღებული. განაჩენს ბრეივიკი შემინულ საგანში ისმენდა. If we become used to his ჩვენ შევეჩვიეთ მის რეაქციებს. ბრეივიკის შესახებ ბევრი აღარ უნდა ვიფიქროთ. ხალხს სურდა ეს განაჩენი და ის ახლა გისოცებს მიღმა. Many things will happen though when he's in. სწორი გადაწყვეტილება მიიღეს, მაგრამ მას მიმდევრები ჰყავს და ეს არის მთავარი პრობლემა. ჩვენ სწორედ ამის წინააღმდეგ უნდა ვიბრძოლოთ. Sportuli Moedani, televizori, personaluri computeri, savarjisho moqobiloba. Am qolapri Anders Breivik tsikheshi isargebleps. Osloustan akhlos tqit garshemortqmul tsikheshi Anders Breivik 21 tsils gaatarebs. Breivik tavs udanashaulod miichnevs da atskhadebs, rom Oslos teraktit da kunzul Utoiaze akhalgazrdebis dakhotsit Evropashi emigrantta da muslimanta talqis shecherebas urda. Sasamartlo protsesis dasrulebis shemdeg terroristi memuarebis datserasabirebs.